უმეტესობა ადამიანი როცა იყენებს ხოლმე ტერმინს ანიმაციას და ანუ მეც გამომიყენებია ეს ამ კონტექსტში, გულისხმობს ყველაფერს, რაც ანიმეში ვიზუალს შეეხება. ფერთა დიზაინი, პერსონაჟების დიზაინი, რეჟისურა, ქორეოგრაფია და უშუალოდ ანიმაციაც. მაგრამ რეალურად ანიმაცია რასაც ნიშნავს და რასაც აღწერს, არის მოძრაობა. თვითონ ტერმინიც ანიმაცისა ნიშნავს ფოტოების, ნახატების, სურათების სწრაფად მონაცვლეობით მოძრაობის ილუზიის და ეფექტის შექმნას. და როცა ვსაუბრობთ რეალურად რომელ ანიმეს აქვს, ან რომელ ფილმს აქვს რაღაცა საუკეთესო ანიმაცია, იგულისხმება ამაში მოძრაობა და ამ მოძრაობის ეფექტის და ილუზიის შესაქმნელად რამდენად კარგად არის გამოყენებული ანიმაციის პრინციპები. თუ მთლიანობაში ესთეტიური თვალსაზრისით ვიზუალის შედარება გვინდა, ამ შემთხვევაში უნდა შევადაროთ უშუალოდ like პერსონაჟების დიზაინები, არტ სტილი, ფერების დიზაინი, რეჟისურა, არტ რეჟისურა და მსგავსი რამეები და არა უშუალოდ ანიმაცია.